Ma di che Marovizzo di... Comfort ორიენტირებული ბევრი სამეცნიერო დაწესებულება ვარ, თუმცა აქ არის სრულად განსხვავებული კონცეფცია, რომელიც ორსულს მშობიარეს უქმნის მინიმალურ სტრესულ პირობებს, რადგან სამეცნიერო დაწესებულებასთან ასოცირება ყოველთვის გარკვეულ სტრესთან არის დაკავშირებული, ასეთ ოჯახურ პირობებთან მიახლოებული და ამავე დროს სრულყოფილი სამეცნიერო აღჭურვილობით დაკომპლექტებული სამეცნიერო განყოფილება მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ მშობიარესთვის იყოს საფრთხო გარემო, ნაკლები იყოს გართულებები, მშობიარის წინა გართულებები, ნაკლები იყოს სტრესი. საბოლოო ჯამში ეს გვაძლევს კონკრეტულ შედეგს, რომ დედისთვის ეს არის მისი ჯანმრთელობის მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორი და რასთავარია ახალშობილისთვის ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი მისი ჯანმრთელობისთვის, არამარტო კომფორტის გამო, არამედ იმის გამო, რომ მას შეეძლება, რომ დედასთან ერთად იყოს მთელი იმ პერიოდის განმავლობაში, რაც აქ იქნებიან, და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ შემცირდეს ქირურგიული ჩარევების საკეისრო კვეთები. ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული კონცეფცია, რომელიც არ არის არამარტო საქართველოში, არამედ რეგიონში. კონცეფცია, რომელიც მოიცავს სამ ძირითად მიმართულებას. ეს არის უსაფრთხოება, ეს არის ზრუნვა და ეს არის კომფორტი. ეს ყველაფერი ერთიანად ქმნის ხარისხს, შვიდი ასეთი პალატა. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია თვეში დაახლოებით 100 მშობიარე, ანუ წელიწადში 1000 მშობიარე ვამშობიაროთ. თქვენ ხედავთ, რომ ეს კონცეფცია ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ აღქმა არ უნდა იყოს საავადმყოფოს. ეს არის აღქმა, რომ შემშობიარო დაცულ სახლში.